ჯინების თეატრი არ არის მხოლოდ გასართობი. ეს არის ის ადგილი, სადაც ბავშვი იღებს საკმაოდ დიდ ინფორმაციას. ეს არის მეგობრობაზე, ურთიერთდახმარებაზე, აქ არის ზოგჯერ ხელოვნურად შექმნილი კონფლიქტები, საიდანაც გამოსავალს თუ ჯინების დახმარებით ვაჩვენებთ გზას ბავშვებს. აუცილებელი არის ბავშვებთან ერთად მშობლებიც, უფროსებიც ესწრებოდნენ სპექტაკლს, იმიტომ რომ ზოგჯერ არის ხოლმე, რომ თვლიან, რომ არ უნდა დაესწრონ, მხოლოდ ბავშვი შემოდის და ის დარწმუნებული ვარ, როდესაც აქედან გადის, უამრავ კითხვას დასვავს ამ სპექტაკლის შესახებ. მშობელი ვერ გასცემს მას. შეიძლება არასწორი პასუხის კი გასცეს, იმიტომ რომ სრული ინფორმაცია არ აქვს მიღებული, რა ნახა მისმა შვილმა, რა ინფორმაცია მიიღო. ამიტომ არის, რომ თუჯინების თეატრს გაცილებით დიდი ფუნქცია და მისია აკისრია, ასე რომ ვთქვათ, მომავალი თაობის აღზრდაში.